No, Alexandre Nijeradze sahelobis pianist da muzikaluri forumi dres aigebs starts da sami dghe gagzelteba. Ghonizebis detalebs da miznebs dasasaobrot stumrebi uqe shemoqvirden kabatonits is Anatolidze muzikosi pedagogi ghonizebis organizatori da akort vtkvat rom batoni Alexandres meugle da eka metreveli muzikosi pedagogi ghonizebis organizatori da batoni Alexandres namotsaphari kho marta sorat kargit modit davitsqot iubiles miezuneba es forumi. Am forumში რა თქმა უნდა ვარიანტ შემსრულებლები ხო ვინ მიიღებენ მონაწილეობას და დეტალები მოუყვეთ მაყურებელს ყველისა ვარჩით მე დავიწყებ მადლობას მოგახსენებთ მოწვევისთვის და ჩვენი ღონისძიების მიმართ ინტერესისთვის ჩემთვის პირადად ძალიან დიდი პატივი იყო ამ ღონისძიების ორგანიზებაში ჩემი მოგზალებული წვლილი შემეტანა ახალგაზრდა მუსიკოსებისთვის და თქვენი გადაცემის მაყურებლებისთვის მათთვის ვისაც არ ქონდა ბედნიერება ბატონი ალიკას ცოცხალი შესრულებით მოესმინა არ ქონდათ ბედნიერება მის კლასში ესწავლათ მინდა ხაზი გაუსვა რომ საუბარია ვირტუოზ შემსრულებელზე საუბარია ერუდირებულ მუსიკოსზე და პედაგოგზე უკეთილშობილეს პიროვნებაზე და ამ ყველაფერთან ერთად ძალიან ხარტი და ნატიფი იუმორის მქონე ადამიანს. ეს ყველაფერი მისი კოლეგებისთვის და უფროსთაობის მუსიკის მოყვარულთათვის ძალიან ნაცნობია და ახლა უკვე ძალიან მონატრებული. ბატონ ალიკას ჰქონდა მინიჭებული საქართველოს სახალხო არტისტის წოდება. Da, იგი მართლაც სახალხო არტისტი იყო. Მისი გამოსვლების მიმართ იმდენად დიდი იყო ყოველთვის ინტერესი, რომ იმ დროისთვის ცხენოსანი პოლიცია არეგულირებდა სიტუაციას საკონცერტო დარბაზების ირგვლივ. ფორუმში მისი მოწაფეებიც მიიღებენ მონაწილეობას. ფორუმში მონაწილეობას მიიღებენ რეგიონის პედაგოგები, თამიან მოსწავლეებთან ერთად. Forumis șinarse, დაწვრილებით ca სანა მოგახსენებთ. Მე ორი სიტყვით მადლიერება მინდა გამოვხატო კულტურის სამინისტროს მიმართ, რომელიც ამ ღონისძიების მთავარი მხარდამჭერია. Სახელმწიფო კონსერვატორიას მადლობა და ევგენი მიქელაძის სახელობის მუსიკალურ სკოლას მადლობა. Და ფიქრობთ, რომ ფორუმი იქნება ის ადგილი, სადაც გაზიარდება გამოცდილება, გაზიარდება წარმატებები, პრობლემები და პრობლემების გადაჭრის ქსელი. Ეს შეუწყობს ხელს, რა თქმა უნდა, სახელოვნებო სკოლების განვითარებას, არა? Ეს არის ალბათ მთავარი აზრი ამ ყველაფრის. Ქაბატონ ცისანა, რთული იყო მეუღლესთან ერთად დაკვრა? Მეც მისი მოსწავლე გახდით. მართლა? Დიახ, ერთადაც დაგვიკრავს. Დიახ, ყოფილა ესეთი შემთხვევა, რთული იყო, რა თქმა უნდა. Იმიტომ რომ მის კლასში რომ მოხვედრილი ყავი, უკვე მომზადებული უნდა ყოფილიყავი. Ეს მოსწავლე და ეს ეტაპი გავლილი უნდა ქონოდა. ჩვეულებრივი მოსწავლე არ იყავი თან. Არა, ყველასთვის რთული იყო, იმიტომ რომ ის შესრულებას დაკვრას კი არა, მუსიკას გასწავლეთ, ამხრივ რთული იყო. Რა შეეხება ფორუმს, როგორც ეკა მაღნიშნა, ჩვენ მუშაობთ რეგიონებთან. Forumis formati bunebrivia ვერ დაიტევს ყველა საქართველოს ყველა რეგიონს, ამიტომ ამჯერად 7 ქალაქი იღებს მონაწილეობას. ბათუმი, კუთაისი, საჩხერე, ჭიათურა, ზესტაფონი, გორი და თელავი. მოგეხსენებათ ორი ერთნაირი ნიჭის მოსწავლე არ არსებობს, ყველასთან ინდივიდუალური მიდგომა არის საჭირო მითუმეტეს ხელოვნებაში და გვინდა რომ ერთმანეთს გაუზიაროთ ეს გამოცდილება. გარდა ამისა მასტერ კლას ჩაატარებს კონსერვატორის პროფესორი ნოცა ჭირაქაძე, ალექსანდრე ნიჟარაძე შემოქმედებაზე ისაუბრებს დირიჟორი რევაზ ტაკიძე და ჩვენ წესდებაში არის ქართული მუსიკის პოპულარიზაცია, ამჯერად მოწვეული ყავს კომპოზიტორი
Otar Tatishvili. Mi ara, tkon ara. Romelmas didi sadgats ragats statusi gavs. Romelmas didi mokitkhva shemokitvalat da chventan ertat gebatishebat kontsertze. Sad movidet, modit maqurebas utkhat isini visats klassikuri muzika. Pirveli ori dghe chatardeba Mikheladzis sakhelobis sastavlebashi, kholo dakhurva ikneba konservatoriis mtsire darbashi, sadats monatsileobas miigeben gala konsertshi. Conservatorii studenți, rom ai am Mozart taubas, oreba condet studenți. Radganet, mravali matgani, concursul de laureat, e bine, șem care pianist. Ibat. Alexandre este amit om răgat carcoli, carcoli, misile lexie, Didi Madlobat, Armate Baskisurept, Ozda, Septembrie, Ozda, Septembrie, Clasicul Musicii, Ozda, Septembrie, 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 Ozda